გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს საუბრები ლიტერატურაზე. დღეს ჩემი კოლეგები, ენათმეცნიერები მოვიწვია სტუმრად. დიდ მადლობა ორგანებისთვის. არნოლდ ჩიქობოვას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლები ქალბატონი ლია ბაკურაძე, ქალბატონი მარინე ბერიძე და ბატონი გიორგი ცოცანიძე. ეს ენათმეცნიერები მუშაობენ ქართული ენის ფერეიდრულ დიალექტზე. 2008 წლიდან უკვე რამდენიმე ექსპედიცია ჰქონდათ ფერეიდაში, ისინი აგროვებენ აუდიო და ვიდეო მასალას იმისთვის, რომ საბოლოოდ მომზადდეს ქართული ენის დიალექტოლოგიური კორპუსი, რომელიც თავის მხრივ საქართველოს ლინგვისტური პორტრეტის შემადგენელი ნაწილია. ენათმეცნიერისთვის ტექსტი არ არის მიზანი, ის მხოლოდ საშუალებაა, მაგრამ ეს აუდიო ვიდეო მასალა, რომელიც შეიძლება მოგროვდეს ენათმეცნიერების საველე მუშაობის დროს, ერთნაირად საინტერესოა არა მარტო ლინგვისტებისთვის, არამედ სხვა ჰუმანიტარული დარგების წარმომადგენლებისთვის. უპირველეს ყოვლისა, განსაკუთრებით საინტერესოა ის ფოლკლორისტებისთვის, ეთნოგრაფებისთვის, ეთნოლოგებისთვის, ისტორიკოსებისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვისაუბრებთ წმინდა ლინგვისტურ მხარეზე ამ პროექტისა, არამედ ვისაუბრებთ შედეგებზე, ასე ვთქვათ, რომელიც მოიტანა ამ პროექტმა. კონკრეტულად, რა ტიპის მასალა შეგროვდა? რა წარმოდგენები აქვთ მათ იმ ქვეყანაზე, რომელსაც 4 საუკუნის წინ დაშორდნენ? როგორ ხვდებიან ჩასვლის დროს? ეს მე ვამჩნევ, რომ არ იქნება მხოლოდ აკადემიური მუშაობა, ეს იქნება ქართველებს შორის ურთიერთობა, იმ ქართველებს შორის, რომლებიც დიდი ხნის წინ დაშორდნენ საკუთარ მიწას, და იმ ქართველებს შორის, რომლებიც ახლაც სამშობლოში ცხოვრობენ. დავიწყოთ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვით. როგორია ისტორია? როგორ გიამბობენ თქვენ ამ ისტორიას? როგორ მოხვდნენ ქართველები ფერეიდანში? ქართველები ფერეიდანში მოხვდნენ მე-17 საუკუნის პირველ 10 წლეულებიდან, შაჰ-აბას პირველის შემოსევების დროს. აი იქიდან დაიწყო მათი გადასახლება მშობლიური კუთხეებიდან, და ფერეიდნელები ძირითადად არიან კახელები, კახეთის რეგიონებიდან, შიგნით კახეთიდან, თიანეთიდან და გარეკახეთიდან. დეღ ყველა მათგანს თაობიდან თაობაზე გადაცემ ახსოვს, ვინ საიდან არის. და სხვათასწორის ჩუღრუთია იქ სოფელი, და იმ ჩუღრუთელებს ახსოვთ, რომ ისინი არიან სოფელ ჩუღრეთიდან, და ეს ჩუღრეთი არის დღევანდელი თბილისის გარეუბანი, ახლა უკვე ცენტრი, ერთ-ერთი ცენტრალური გარეუბანი. და იმ დროს, როდესაც ისინი გადასახლდნენ, აი გვიანობამდესაც, ბარე მე-19 საუკუნემდის, ეს უბანი იყო სოფელი. სოფელი ჩუღურეთი. და აი იმ ჩუღურეთიდან გადასახლებულებმა შექმნეს საკმაოდ დიდი სოფელი. ეხლა ამ გადასახლების მიზანი ცხადია სპარსეთის შაჰის კარისათვის იყო კახეთის დაცლა ქართული მოსახლეობისაგან, ქართული ურჩი მოსახლეობისაგან, რათა გაეთავისუფლებინა ადგილი სპარსეთის შაჰის კარს იქ მორჩილი მოსახლეობის სასურველო დემოგრაფიული სიტუაციის შესაცვლელად. ამას რა თქმა უნდა მან მიაღწია, მაგრამ ამათი გაყვანის იქ ჩასახლებაც არ მომხდარა გაუაზრებლად. სპარსეთი მოგეხსენებათ, მაშინაც და ეხლაც იყო მრავალ ეთნიკური სახელმწიფო, და ისპაჰანის ჩრდილოეთით იყო საკმაოდ ისეთი ურჩი ტომი ბახტიარებისა, რომლებიც თავისი თავდასხმებით მთელ ისპაჰანის გარშემოს აზანზარებდნენ, და აი სპარსეთის შაჰმა ეს მეომარი ხალხი ათეულათასობით ქართველი დაასახლა იქ, გაუშვა აი ამათ შორის, ბახტიარებსა და ისპაჰანს შორის, როგორც დამცავი კორდონი. და ასე აღმოჩნდა აი ეს ფერეიდანი. თუმცა მარტო აქ არ დაუსახლებია, სხვადასხვა კუთხეებშიც გაასახლა, მაგრამ აი კონკრეტულად ამ ფერეიდნელების იქ ჩასახლების ერთი მიზანთაგანი გამართლება ეს იყო, რომ დაეცვა ამ მომთაბარე ტომებისაგან ისპაჰანი. ასე ორი მიზანი ქონდა: ერთი, რომ აქ შეეცვალა დემოგრაფიული ვითარება, ძირითადი მიზანი იყო, და მეორე მხრივ დაეცვა აქ შეეცვალა დემოგრაფიული ვითარება, და ბარემ ამის თანმხლები და თავის სასარგებლოდ გამოსაყენებელი მიზანი კიდე აი ის იყო. კაპტონია, როგორია გეოგრაფიულად ფერეიდანი? ამბობენ, რომ ზოგიერთ ქართველი პოულობს რაღაც მსგავსებას საქართველოს როგორც თაგორიან ქვეყანასა და ფერეიდას როგორც ასევე მთიან გეოგრაფიულ ადგილს შორის. ამიტომ სწორია ეს აზრი. როგორც ბატონმა გიორგიმ გითხრათ, ფერეიდნელები ცხოვრობენ ისპაჰანიდან ჩრდილოეთით 2 საათის სავალზე დაახლოებით. ნამდვილად არის მსგავსება ქართულ
გარემოსთან, თუმცა ეს ქალაქი მაინც აღმოსავლურია. Თვითონ ფერეიდანი, რომელსაც ფერეიდნელები მარტყობს ეძახიან ქართველები და მის სინონიმად იყენებენ სოფელს, საკმაოდ დიდია. ეხლა შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო გაიზარდა, რაც ამ ქალაქში უნივერსიტეტი გახსნეს. არის სხვადასხვა ეროვნების ხალხი დასახლებული, ძირითადი მოსახლეობა ქართველები არიან. გარდა მარტყოფისა, თვითონ ფერეიდნელები საკუთარ თავს მსოფლიველებს ეძახიან. ანუ იმ სოფლის მაცხოვრებლებს. უნდა გითხრათ, რომ ეს სახელი უკვე სხვა სოფლების, სოფელი სიტყვა არ გამოიყენება იქ სოფლის მნიშვნელობით, მხოლოდ მარტყოფის მნიშვნელობით არის. რაც შეეხება დანარჩენ სოფლებს, სხვა სოფლებში ცხოვრობენ ქართველები, რამდენიმე სოფელი შემიძლია ჩამოთვალოთ: ჩუღრუთი, ჯაღჯაღი, აღჩა, ბოინი, დაშქესანა, თორელი, ვაშლოვანი, სიბაქს უწოდებენ დღეს ამ სოფელს, აფუსი. ეს სოფლები ძალიან ახლოს არის ფერეიდანთან და აქვთ ჭიდრო ურთიერთობა ერთმანეთთან. თვითონ ფერეიდანი, ფერეიდუნ შახრი, ანუ მარტყოფი, არის ძალიან პატარა, მაგრამ ძალიან ლამაზი ქალაქი. თვითონ ქალაქის ქუჩებში რო გაივლით, ქართველების გარდა შეხვდებიან ბახტიარები, თურქები, სხვა ეროვნების წარმომადგენლები. ქალაქის ქუჩებში შეგვიძლია ვნახოთ წარწერები მაღაზიებზე, ქართული წარწერები: ბათვაშვილის მაღაზია, ყვავილების მაღაზია. ეში რაც შეგვხვდება მანქანები, რომელსაც ქართული წარწერა აქვს: მიყვარხარ სამშობლო, ღმერთი ერთია. ეს წარწერები სხვადასხვა თემატიკისაა, მაგრამ ქართულად არის შესრულებული. ეს სპარსული ტრადიცია და თვითონ სპარსეთში ხშირად შეხვდებით სპარსულენოვან წარწერებს მანქანებზე და ქართველებს უკვე ქართულად აქვთ ეს წარწერები შესრულებული. არქიტექტურა როგორია სახლების? ეს აღმოსავლური ტიპის ბანიანი სახლებია, დაყოფილია ფერეიდანი უბნებად, როგორც თვითონ ფერეიდნელები გვეუბნებიან, თვითოულ გვარს, ქართულ გვარს თავისი უბანი აქვს. ონიკაშვილების გარდა გვაქვს ხუციშვილების უბანი, გუგუნაშვილების უბანი. ერთი სიტყვით, ქართული გვარები, რომლებიც მოსახლეობენ ფერეიდანში, ცხოვრობენ უბნებად და შენარჩუნებულია დღემდე ეს უბნები, იმის მიუხედავად, რომ არაერთგვაროვანია უკვე ფერეიდანი და ქართველების გარდა ამ უბნებში სხვა ეროვნების წარმომადგენლები ცხოვრობენ. კაპიტონ მარინა, რადგან თქვენ იწერთ ტექსტებს და ეს ტექსტები არ არის იზოლირებული ვიდეო მასალისაგან, ბუნებრივად მათ ახსენებთ წარსულს, ან ისინი თქვენთან იხსენებენ წარსულს, რა წაიღეს საქართველოსთან, რა წარმოდგენები აქვს საქართველოზე, რა გადმოეცათ ძველი თაობებისგან და რა შეიძლება მიიღონ იმ ქართველებისგან, რომლებიც ახლა ჩადიან ფერეიდანში. რა ჩანს მათ მონაყოლში ძველი საქართველოსთან, იმ ლინგვისტური მასალიდან, რომელიც თქვენ მოაგროვეთ, რაზე შეგიძლიათ თქვათ, რომ იგი აჩვენებს ძველ ვითარებას, ძველ ცოდნას საქართველოსზე? მათი კულტურული მეხსიერება, დიდ მეხსიერებას რო ვეძახით, დეფიციტურია და ეს არ არის გარედან დანახული რეალობა. ისინი ამას განიცდიან და აი ჩემი დაკვირვებით, რამდენჯერაც ვიყავი და თქვათ ყოველ ჩასვლის შემდეგ ამას ხედავ, რომ ისინი ძალიან ილტვიან აი ამ დეფიციტის შესავსებად. და რასაც თქვენ მეკითხებით, რა არის მათთან ძველი, ამის შემჩნევა ჩვენ შეგვიძლია და გამონაწევრება რასაკვირველია. მათ განსაკუთრებით ახარებთ, როცა ჩვენ უდასტურებთ, რომ ეს არის სწორედ ის ძველი. ამშვიდეთ, როცა მათ ეუბნები, რომ ეს ძველია. დიდი ნაწილი მოდის და გვეკითხება, რომ მე ვის გავარ, ქართველს გავარ, აი კახელს გავარ. და თქვენ დარწმუნდებით, რომ აი მართლა ვერ იტყვი, რომ ეს ადამიანი კახეთიდან 400 წლის წინ კი არა, საერთოდ თუ წასულა, ზოგს ისეთი გარეგნობა აქვს. ძალიან ამაღელვებელია ხოლმე ჩვენთვისაც, იმიტომ რომ აი მე და ლია ვიყავით ამირაბადში. ეს არის ესეთი ახალი დასახლება, ინდუსტრიული მეტალურგიული ქარხანა აშენდა და ფერეიდნელების ჩვენი ძალიან დიდი ნაწილი მარტყოფელებისა იქ ცხოვრობს და იქ ერთ-ერთ ოჯახში მოხუცმა ქალმა არც მეტი არც ნაკლები უცებ გვიანბო ჩიტო ჩიორა. მოდით მოვასმენოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ ყვებიან ფერეიდნელები ჩიტო ჩიორას. და თქვენ ამ ფრაგმენტს მოისმენთ იმ ქალბატონის ვაჟიშვილის, ასე ვთქვათ, შესრულებით. ჩიტსა ბუდე ქონდა ხეზე. მელა ჰაი მოდის ყედა ოკილის ხერო. ერთ ბატი ჩამამიგდე.
ملاس چیت ساسا یا پایشی رو در بعد خید که ارچه ما گیه پو ند کلو خو یا چما میگده ارا دارا خیس موفچری و سلس مویتن در سلس رو سو خیس موفچری در خیس سیر سو شن شک سم در شن شوی سو اما ششین دیسته تا از بعد خید چما گیسته از خید میورد خیس که در مویدد کلو از بعد خید چما میگده بودد خورا خوب بشین خو چما گیده بودد خورا گیدم چما هم زبودد خورا دا خورا سلس مویتن در سلس سل سو خیز موفتی در خیز زیر سو شن شب سم در شن شوی سو از برد که گیدم چو موفت دخو گیدم خود قسم آیده دا اخلاق را اگر میسا و از او مغیره را اگر میسا از کودی گوست و گموست و ام خیز آیی رو گوست خیر خیر کنه بیا خیر خیر رو مجر است دا گیدم ششین دا ششین دا از برد خیا چو بود دا یعنی سو کن کچ کچ ما مویده کچ کچ مویده که راحتی چوک دیم خیمه سویده که را خیر دیم بونده خیمه هشی رسو دا تو ماشی رسو خو هم برد خیمه شمی چم زم که گد خوله بسه از کودی و خیس خو هرمه خیس خو خیر خیراری و از کودی هم یعنی سو کن غیر برد خیر دایی برد اگر شما بوده غدی از خواه چلیم بوریه چوی گچ ده ده سخویب ما چویشت چون هم از وان باب دید گوید خرس را خومر هری از چون میرچه هر علیلی خو ای چون چلیم بوری چیگ نبی چاگواکی که ده از غاب ره بیده نو راقه چه ایم دینی ساچ این هم ده گو از ریخ ارو چه ده شوه چو دید که دید ده شم دهگی اکسپیدیچی از درست ساگنگی بود که ایتخیت میز واجیش ویلسی سول سخواسی وچشی میز از کلباتونیک آری خو تو ایتخیت رو ایده داد کنی رو که غوی بوده تا از غابرز داد کن نخیت رو گور ایخسای نبشه از نم دولد از غاباری رو ملیچ مد چایی غیس از با تاریخ بی نبشه را تا تاریخ باشیچ گوی خماره بارو از غاباری سول چوتا اتخاسی چلیش چین کارتوالب ما ایچاد اوکوه ایچاد اوکوه ایچاد اما از گرده دساس رولی از غابری ساریز دالیان سا اینترسو چون تنم درومی باشو بس خواگورا تو آبوب تا از غابرز کدام چه نیلی چی تیساد چی او رسیده میسی شوله بی ساریز مونه مگر از غابر شیرو ملیت خامو ویس بینید پیره دیلیز گن سوز خوابی تاری باگ اچ گچی شویلیز چی اورا چکو از از چاولیز مدیش در چکو از از چاولیز در اوپرو دمجره بلی در اوپرو کارتول چانس است مونه دیریز گامو چیه نا شیلی با چاپ تولوت روم سوز خواز غابر بیز گاولی نیشه دیگی اون دایی خوز ای باد آنی گرگی دامه مجمه با زلین سا انترسو واریانت ابی آلاتاسا بالاتاسا ایم تکستیس الاتسا بالاتسا چموف گیدب الاتسا چه میدید یا چه دبس گرسا مرتی میستمش براکسا پرید نیلی کالباتوانی قوی بالاتسا بالاتسا دا بلو سان بوبسروم گورچخ چاو دبس کالاتاشیو آنو ایسا ری ساخت گو مصیم بگرد ماس چارمود گینات کیا را اکسی میشه ساخت برو بی ساخت گو آلیلوس تکست سان بوبس پاکتو بلیوات آنو تاو دیس آلیلوس تکستیس ძველია მე 17 საუკუნეში მათთვის ეს უკვე ცნობილია და შეიძლება კიდე უფრო შორს გავიხედო და ვთქვა რომ უფრო ძველი წარსული აქვს შარიყო შამბალიყო ერთ შავჭი დიმამ კრალიყო აი ეს ახალი რომდე გამკმარიყო ქობჭი არიდია ჩარხანაცი ილაღლა ასი კაცმა ვერ შეჭამა ერთ ინძველა მე ლუკვა დაქნა ზღაპარიყო ზღაპარიყო ჭალას ჩიტი მომკვდარიყო დიდქვაბში ვერ ჩაეტია პატარაში ლაღიციყო چون تن سخا واریانتی تاری گاوت سلی بولی آسما کات سما ورش چه چما ارثی کاتی سلوک مایه کو چند چالا موریا اوی کامبوس چند چالا سلوک ما دیو چند چالا سلوک ما دکتا تا زنیان سعی تر سخا واریانتی مویس مینه می ایک ایس واریانتی آکات سگامی گونیه مگرام ایشویت هات نخی وارتی تیلاسی ای ام تایسی از وقت کات مغزاور رو بیش خیر سیسی تخبس اکلیدان کارسوتی سینی کالوانی روماری სახლის გალავანი იმ სახლის გალავანზე გაყოლებული არის ეკლიანი სათაურები და ის ჩიტი იქ შემოჯდა იმ ეკლიანზე ფეხში შეერჭო ეკალი და ამ ეკლიდან დაიწყო მისი მოგზაურობა ჯერ ეკალი მიაბარა და ბოლოს ავიდა ლამაზ კალანდის თანაც ისეთი ყოხტა გადავფრინდები და იმ პატარძალს მოკვდაცებდო სამზარეულოში ვისხედით და თან ვსადილობდით და თან მიყვებოდა ზღაპარს ეს სედიყე ჩვენი მასპინძლის მეუღლე საოცრად კეთილი აი ნამდვილი ქართლელი კარგი ქალის ტიპი. დავამატებ მე შეიძლება აი რადგან ჩანაწერებზე საუბარი და ზღაპრებზე. ძალიან საინტერესო სიუჟეტი ჰქონდა ერთ ზღაპარს რომელიც ჩვენ ჩავიწერეთ. ეს არის ფაქტობრივად სულხან საბა ორბელიანის მოძღვარი მელის ანალოგი. ოღონდ პერსონაჟები არიან სხვა.
ცხოველები და სიუჟეტი ვითარდება ასე. ერთი პერსონა მამალი არის იგივე პერსონაჟი დარჩენილი, ბელა ჯობნის ყველა ცხოველს, ვინც წაიყვანა თან. რა თქმა უნდა, იქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ელა ჩავარდა ლილიან ქვაბში და იქ ამოევლო. ამ ტექსტებს და ამ ექსპედიციებს არ აქვს მხოლოდ ენათმეცნიერული მნიშვნელობა. იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ რეინტეგრაციის პროცესზე, კულტურულ და ენობრივ რეინტეგრაციის პროცესზე, ამ პროცესს აქვს თავისი ბიჭები, თავისი დამაჩქარებლები, თავისი პერსონაჟები, აი ბატონი გიორგი ბრძანები და ერთ მასპინძელზე ქალბატონ სედიხეზე. პიროვნებები იქ ძალიან ბევრს წყვეტენ და ძალიან ცვლიან გარემოს და ძალიან აჩქარებენ იმ პროცესს, რაზეც ახლა მე საუბრობ. იქ აშკარად დაწყებულია და მიმდინარეობს ეთნიკური მობილიზაციის პროცესი. აი მე მინდა რომ ამ გადაცემაში არ გამოგვრჩეს არც ერთი მათგანის სახელი, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი რამ აიღეს თავიანთ თავზე. ერთი იმახსოვრებს, აფიქსირებს, თქვათ, ადგილის სახელებს, ტოპონიმებს, გალექსავს, წერს და აი ამისი აღწერა დაივალა. მეორე აღნიშნავს ქართულ გვარებს, მათ ისტორიას, აგროვებს საბუთებს და მიყვება წარსულს და რაც შეიძლება უნდა რომ ღრმად ამ ეს ფესვები მოიწიოს. ასეთი მაგალითად ისკანდერ სეფიაშვილი, ვინც გვიყვებოდა ჩვენ ჩიტო ჩიორაზე. რეზო დავითაშვილი და მუხტარ დარჩიაშვილი, ჰეიდარ დარჩიაშვილი, ესეც ადამიანები არიან, რომლებმაც ქართული ანბანის გამოგონება გადაწყვიტეს, ვიდრე გაიგებდნენ, რომ ქართული ანბანი არსებობს ახალგაზრდობაში. ამათ ყველას თავთავიანთი, ასე ვთქვათ, ადგილი და როლი აქვს მიჩენილი. და ჩვენი ექსპედიციები მათ რაღაც გარკვეულ იმპულსს აძლევს. რაღაც ბიძგის მიმცემი ხდება და ეს შეხვედრები არასოდეს არ არის კამერული, ვთქვათ, სტუდიური და ჩვენ არა გვაქვს მაგისი ფუფუნება და ზოგჯერ 30 კაცის თანდასწრებით გვიწევს ჩაწერა. იქ არის წამყვანი და მე აღმოჩნდება ვიღაცა, რომელსაც ამან ძალიან ბევრი რამ გაახსენა. სტუმრად ვიყავით და ბატონი მუშტაბა იჯდა ჩუმად, ისმენდა. მე მოვიდა და მითხრა, რომ აი გაახსენდა რაღაც ფრაზეოლოგიზმები, გაახსენდა ლექსები და მე ვთხოვე რომ იქნებ დღეს საღამოს ჩაიწეროთ ეს ყველაფერი და ხვალ თქვენი სტუმრები ვიქნებით და შემდეგ ვისაუბრებთ თქვენთან მეთქი. მეორე დღეს ჩაწერილი ქონდა რველში, გაახსენდა უამრავი რამ და ცით ბატონი მუშტაბა არის თანამედროვე ლექსიკოგრაფი. აი როგორ გიხსნედა, ეცით? საძოველი ცით რა არის? არა, ჩვენ პასუხობთ, იმიტომ რომ გვინდა მათი განმარტება. საძულველ სიტყვია საყორველის პირად. საძულველი, აი, საძულველის პირად არის საყორველი. საყორველი. ანუ საპირისპირო. საპირისპირო. ანტონიმი ხო. აი ასე, აი ამ პრინციპით ქონდა სიტყვების მნიშვნელობები განმარტებული. ერთი ფრაზეოლოგიზმი მახსენდება, გულზე არ გეცხებისო. შენ რომ ჩემი ნათქვამი გეწყინება. მე რომ არ მიდაქარა გეწყინება, აი ეს არის რომ გულზე არ გეცხების. აი საოცარი რამ გააკეთა იმერ საღამოს და მეორე დილით აი არაჩვეულებრივი მასალით დაგხვდა ეს ადამიანი. თავზე შეიძლება სიტყვას მე ჩემგულით რამეს გეთხი რო კარგი რამეს გებნები, მაგრამ შენ ყრალად გაიგონებ იმას, ყრალად გაიგებ. საძულველი თავის პირად არის საყურველი. საყორველი და საძულველი. საყორველის რო გიყვარ და საძულველის რო ძულს გულზე ეცხობის. იცის რაი გულზე ეცხობის. ქენეკას ხეთხართ ჩვენ საფჩინა და ეს ჩვენ დაჯდომა გულზე გეცხობის ხე გულ გიყვარს ხე. და გულზე არ ეცხობის ხე. თქვენ ჩანაწერებს შორის მივაქცია ყურადღება ერთ რამეს, როდესაც მე სიტყვე უმღერის ლექსიკოგრაფს. იმ ლექსიკოგრაფს, ვინც თავს იდვა ფერეიდნული ქართულის აღწერა. ეს გახლავთ მანსურ ყალანი, ამჟამად ისპანში ცხოვრობს და წარმოშობით ისიც მარტყოფელი გახლავთ ახალგაზრდა და ის თხზავს პოეტია. მისი ეს ლექსი
ეწუნება ნუგზარ ლაჩინაშვილს, ლაჩინანს, რომელმაც ქართულ-სპარსული ლექსიკონი გამოსცა და ფაქტობრივად ეს არის ხოტბა ქართული ენის. და ის, ვინც ქართულ ენას ემსახურება, ის, ვინც ქართული ენის შენახვას ემსახურება ფერეიდანის მიწაზე, მათთვის არის დიდი კაცი, სხილკაცი, როგორც ისინი ამბობენ, და ოქროკაცი, ასეთ ეპითეტებს ამბობენ ასეთ ადამიანებზე. ნუგზარ ზღვახარ, ჩემო ძმაო, შენერ ზღვახარ, დედა ენას ზღვა შენახარ, დედა ენას ზღვა შენახარ. ჩემ სოფელში ნელა ნელად დედა ენა მიდის ქრების, ემ სიბნელეს სანთელი და გზა შენახარ, გზა შენახარ. შენი წიგნი, ლექსიკონი მემაცნობებს დედა ენას ვინაობას, განათლებას. ჩემო ძმაო, მინდა მეკითხრა მადლობა, ბევრი და დიდი მადლობა. მინდა დაგიკოცნო ხელი, შენ მაინახე დაკარგული და მიწყული. შენ მაინახე დაკარგული და მიწყული. მინდა დაგიკოცნო თვალი, ზამთარჩინა შენ დაინახე გაზაფხული. ზამთარჩინა შენ დაინახე გაზაფხული. არ გეგონოს ყველა საქემ საქმეს გული, ესე არის ძალიან ძნელი, ძალიან ძნელი. იმედი არ მაიკლო ძმაო, არ იგრძნო რომ მარტო კახარ. შენერ ზღვახარ, შენერ ზღვახარ, დედა ენას ზღვა შენახარ. შენ ტალღები ქართულის მტერსა აშინებავს, შენ მიზანი ლექსიკონი ქართულ ენას აშენებავს. შენ მიზანი ლექსიკონი ყველა ქართველს 400 წელს აგონებავს. შენი წიგნის კითხვამე ახალსულსა მაჩუქებავს. ლექსიკონის კითხვამე შენ შრომასა ვაჟკაცობას მაჩენებავს. დარწმუნებული იყავ ბატონო, ცოცხალი ხარ, ცოცხალი ხარ, ყოველთვისა ცოცხალი ხარ, ყოველთვისა ცოცხალი ხარ. ყველაფერი დროსთან წავა და გახვების, მაგრამ გმირეების სახელი არა დროსა არ ჩაქრების. მაგრამ გმირეების სახელი არა დროსა არ ჩაქრების. ვფიქრობ, რომ ეს არ დატოვებს გულდრუ ჩვენს მსმენელს და მოახდენს მათ შთაბეჭდილებას, როგორ ესმის ფერეიდნელს ლექსიკოგრაფის მნიშვნელობა. ენათ მეცნიერება ამ საკითხს ასაუყურებს: ენის აღწერა, მასალი, ენობრივი მასალის აღწერა და შემდეგ მისი კოდიფიკაცია განსაკუთრებულ ადამიანებს უკავშირდება და ამ ადამიანებს ხან უწოდებენ არბიტრებს, ხან უწოდებენ ენის მასწავლებლებს, თანამედროვე ტერმინოლოგიით კოდიფიკატორებს უწოდებენ. ამიტომ არ ცდებიან ფერეიდნელები, როცა ოქროკაცად და განსაკუთრებულ ადამიანად მოიხსენიებენ ლექსიკოგრაფს. მე მინდა აქვე ამ თემასთან ვახსენო მუხტარ დარჩიაშვილი, ბატონი მუხტარი, ალბათ ჩვენი გადაცემის მსვლელობისას ძალიან ბევრჯერ გაგვახსენდება, იმსახურებს ნამდვილად, რომ არაერთი გადაცემა მიეძღვნას მის პიროვნებას, ძალიან საინტერესო ადამიანია. აი, ჩვენი პირველი ვიზიტი სტუმრობის შემდეგ მასთან სახლში, ბატონმა მუხტარმა გააკეთა ასეთი რამ: აიღო დიდი დავთარი, ქართული ანბანი დიდი ფორმატისა, და ის და მისი ცოლი, რომელიც მარტო ცხოვრობენ, რა წუთშიც გაახსენდებათ ახალი სიტყვა, ახალი სიუჟეტი, ახალი ფრაზეოლოგიზმი, ახალი მნიშვნელობა ამა თუ იმ სიტყვისა, მიდიან და ამ დავთარში წერენ. შედეგად, ერთი წლის მერე ჩასულს, ფაქტობრივად მე დამხვდა წიგნი, რომელიც არის არამარტო ენობრივი ძეგლი ფერეიდნულისა, არამედ იმ ლინგვოკულტურული სივრცის არეკვლა, იმიტომ რომ ეს ადამიანი იგონებს ყველა ამბავს, რაც გადახდენია ბავშვობიდან დღემდე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის ფორმატის გამო ახლა უნდა დავასრულოთ ფერეიდნელთა ტექსტების შესახებ პირველი ნაწილი, ხოლო მის გაგრძელება შემოგთავაზებთ შემდეგ ორშაბათს. ჩვენ გადაცემას სტუმრობდნენ ენათმეცნიერების ინსტიტუტის თანამშრომლები: ქალბატონი ლია ბაკურაძე, ქალბატონი მარინა ბერიძე და ბატონი გიორგი ცოცანიძე. რამდენი საინტერესო ამბავი გავიგეთ მათგან, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. რა თქმა უნდა, ორი გადაცემა ვერ ეყოფა ამ საინტერესო ამბებს, მაგრამ წარმოდგენას კი შეგვიქმნის იმის შესახებ, რა ფუნქციები აქვს ენას, როგორ აერთიანებს ენა ერთი ცხოვრება ამ საზოგადოებას, არამარტო წარსულთან, არამედ ჩვენთან, და მეორე მხრივ, როგორ გამოყოფს იგი, ანუ ქართული ენა სპარსული საზოგადოებისგან
ფერეიდნელებს. Მათ კარგად აქვთ გაცნობიერებული, რომ თუ აქამდე მხოლოდ დედები ამბობდნენ შვილებს, ქართველთა ამბებს, ახლა უკვე ზრდასრული ბატონები წერენ თავიანთ წარსულში გაგონილ ამბებს. Და აი ერთ-ერთ ლექსში, რომელიც ლექსიკოგრაფს ეძღვნებოდა, თქვენ მოისმინეთ, როგორ მიმართავდა მხოტველი: შენ ხარ ის, ვინც ზამთარში გაზაფხული დაინახეო. Და რა არის ზამთარი? ზამთარი ამ შემთხვევაში არის მეტაფორული გადმოცემა საქართველოდან მოშორებული ქართველების მდგომარეობისა ფერეიდანში. Მაგრამ რა არის გაზაფხული? გაზაფხული არის სწორედ მათი მშობლიური ქართული ენა, რომელიც აერთიანებთ მათ არამხოლოდ წარსულთან, არამედ თანამედროვე საქართველოსთან. დღეს ამით დავასრულოთ საუბარი, ხოლო ამ გადაცემის გაგრძელებას, ფერეიდნული ტექსტების მეორე ნაწილს მოისმენთ შემდეგ ორშაბათს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ბედნიერად ვწამდებოდეთ.